პირი, რომელიც ყავს ახსნა-განმარტების მოსაცემად უკვე გვესტუმრა, ეს გახლავთ ბატონი თამაზ ბესტაევი, ვთხოვოთ მას, რომ შემოგბრძანდეს. მოგესალმებით ბატონო თამაზ, გთხოვთ დაიკავოთ თქვენთვის გამოყოფილი ადგილი. ბატონი თამაზი ამჟამად ხელმძღვანელობს სამხრეთ ოსეთის დროებით ადმინისტრაციას, მაგრამ ჩვენთვის საინტერესო პერიოდში, კერძოდ კი კონკრეტულად 2008 წლის აგვისტოში და ომის დღეებში ის იკავებდა ამავე ადმინისტრაციაში ბატონი სანაკოევის ხელმძღვანელობით უმნიშვნელოვანეს პოზიციას განსაკუთრებით იმ დროს. ეს იყო სოციალური საკითხები, სოციალური უზრუნველყოფა, ჯანდაცვა. ბატონო თამაზ, მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ასეთია პროცედურა, რომ ჩვენ თქვენ უნდა გაგაფრთხილოთ იმის შესახებ, რომ კითხვაზე პასუხისთვის თავის არიდება იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას კომისიის წინაშე, თუ ასე გადაწყვეტთ, რომ გააკეთოთ, მაინც რომ იყოთ გაფრთხილებული და ასევე განზრახ-ცრუ ახსნა-განმარტების მოცემაც არის სავარაუდო პასუხისმგებლობის საკითხი. მე რომ ამის შესახებ თქვენ გაგაფრთხილეთ, თქვენ რომ ეს მოისმინეთ და იცით ამის შესახებ, ამის დასტურად გთხოვთ მანდ გაქვთ წარმოდგენილი დოკუმენტი და დასვათ თქვენი ხელმოწერა, თუ შეიძლება. ჩვენ გთავაზობთ, რომ 5-10 წუთის ფარგლებში გვიამბოთ ომის დღეების შესახებ, თქვენ სად ბრძანდებოდით, რა ვითარება იყო იმ ადგილებში, სადაც იყავით, შესაბამის არეალში, რა შეიტყვეთ, რა იცოდით, რა ნახეთ, რისი მოწმე შეიქენით და შემდეგ უკვე თუ დარჩა კითხვები, თქვენი მონათხრობის მიუხედავად დაგისვამთ ამ კითხვებს. გთხოვთ. მოგესალმებით, კარლოტონთია, კომისიის წევრებო, მოგესალმებით, მაყურებლების მოგესალმები. მოგახსენებთ მოკლედ მაქსიმალურად მე 2007 წლის იანვრის თვეში დავინიშნე ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის მინისტრის პოზიციაზე ადმინისტრაციაში. ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელისგან დავალებით და ისედაც ფუნქცია მოვალეობები, რაც იყო გაწერილი იმ პერიოდში, ერთად გავწერეთ, ასე ვთქვათ, ახალი შექმნილი იყო ეს უწყებაც და შემდგომში მოხდა, просторет გეტყვით, მნიშვნელოვანი მხრივ იყო, რომ იმ პერიოდში მოგეხსენებათ არ არსებობდა არანაირი სამედიცინო კუთხით საყოველთაო არც ჯანდაცვის პროგრამები, არც ისე და მოსახლეობას უწევდა საკუთარი ჯიბიდან გადახდა საკუთარი ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად. ასეც ამ სიტუაციაში შემოთავაზებული იქნა ხელმძღვანელისგან მაშინ, რომ ჩვენ განვახორციელებთ სამედიცინო სერვისების ხელმისაწვდომობას ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრებით ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს არის ის კატეგორია, რომლებიც იმ პერიოდში ცხინვალის რეგიონის ოკუპაციაში ვინც იყვნენ მოყოლილი, ჩვენი თანამემამულეები იგივე. ბუნებრივია ჩემი შეთავაზება იყო, რომ ამ პროგრამაში ჩაგვერთო ადგილობრივი მოსახლეობაც, რაც შევთანხმდით და შევჯერდით და 2007 წლის დაახლოებით თებერვლის თვიდან დავიწყეთ ამ პროგრამების განხორციელება ჩვენ დევნილი ეხლა დევნილი და მაშინ იმ პერიოდში ადგილობრივი მოსახლეობისთვის ამ სერვისების ხელმისაწვდომობა სამედიცინო კუთხით. გადმოდიოდნენ ოკუპირებული ცხინვალიდანაც კონკრეტულად მოდიოდნენ ჩემთან, ვიღებდი ყველას, რომელსაც ესაჭიროებოდათ სამედიცინო სერვისები და ვაგზავნდით თბილისში და ვეხმარებოდით ამ დაფინანსებაში ადგილობრივებიც. სოციალური კუთხით ქონდა კიდევ რაღაც ჰუმანიტარული აქციები ადგილობრივ მოსახლეობაზე, ასე მოკლედ ყვები, რომ შეიძლება არ არის თქვენთვის ეს აუცილებელი დღეს ეს და მნიშვნელოვანი, მაგრამ მე უბრალოდ ქრონოლოგიურად შევეცდები მოკლედ თქვა. სამედიცინო კუთხით ექიმები ჩაყვავდა, გადასინჯვები, მედიკამენტებს ვარიგებით და მოიცავით ეს რეგიონი მთლიანად ამ სოციალური კუთხით
და ჯანდაცვის სფეროში ეს რაც უშუალოდ მევალებოდა იყო ჩემი საქმიანობა. ამას ყველაფერს უზრუნველყოფდა შინაგან საქმეთა სამინისტრო დაცვის კუთხით, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას უზრუნველყოფდა, იქ ექიმების ჩაყვანა იყო თუ რაღაც ისეთი გადაადგილებები იყო აუცილებელი და რაღაცა ღონისძიებები ჩასატარებელი, მაგათ გარეშე მოგეხსენებათ შეუძლებელი იყო, ვინაიდან კონფლიქტის რეგიონი იყო, გინდა არ გინდა თვალით ხედავდით ის მთიან ადგილები არის იქ დიდი ხეობა, სადაც ბლოკპოსტები იყო, ასე ვთქვათ, განთავსებული რუსების და ესეთი ოსებთან ერთად განთავსებული და იყო ხოლმე პერიოდულად ესეთი ღამე უფრო სროლები, ასე ვთქვათ. ახლა იყო რამოდენიმე შემთხვევა დაიჭრა ჩვენი სპეცნაზელიც სუბუქად. ეს რატომღაც შევეჩვიეთ ამ 2007 წლიდან ვიძახიეს ომამდე, 2008 ომამდე რაღაც ესეთი ყოველ დღიური თუ არა დღე გამოშვებით რაღაც ღამე ხდებოდა ეს სროლები, რაც გვესმოდა და მე მესმოდა პირადად. ბუნებრივია ახლა კითხვებს ვსვავდი იქ, მაგრამ ნუ ახლა სიმართლე გითხრათ, ახლა ჩვენი მხრიდან ვინმე ისროდა და პასუხს აძლევდა თუ იქიდან ამის ინფორმაცია სიმართლე გითხრათ არ მქონდა. 2008 წელს მინდა შევეხო, ნუ ეს პერიოდი გაგრძელდა ასე და ჩვეულებრივი სიტუაციით ხელმძღვანელობდით იქ ადგილობრივ სიტუაცია შემდგომში 2008-ში მინდა შევეხო იმ პერიოდს განსაკუთრებულად ივლისის თვე იყო უკვე, როდესაც დაახლოებით შუა რიცხვები, როდესაც კოკოიტის ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ კოკოიტმა ევაკუაცია დაიწყო მოსახლეობის, ბავშვების, ქალების ცხინვალიდან. ეს ტელევიზიით გადაიცემოდა, ეს შეგვიძლია მე არქივებშიც ვნახოთ ეს იყო ივლისის, 2008 წლის ივლისის შუა რიცხვები დაახლოებით. და ნუ რაღაც ისეთი შეშფოთებული ისენი კი ქონდა თანამშრომლებს, რომ რა ხდება რა ის თუ ევაკუაციას აკეთებს, ანუ რამეთვის ემზადება, ან იცის რომ რამე უნდა მოხდეს და ბუნებრივია ვაკუუმი იყო სრული, არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ ვერც მივიღეთ, ვერც ვერაფერი და ვაგრძელებთ ცხოვრებას ორშაბათ სამსახური იყო, პარასკევის ჩათვლით იქ ვიყავით, ვინ თბილისიდან ვიყავით და მე პარასკევს საღამოს ბრუნდებოდით თბილისში, თუ იქ შაბათკვირა ადმინისტრაცია იკეთებოდა, ასე ვთქვათ. თუ რამე ისეთი ღონისძიება არ ტარდებოდა, ყოველ შემთხვევაში მოდიოდით იქიდან უკვე ჩვეულებრივ. 7 აგვისტოს უკვე იყო ეს მოხშირებული იყო, ასე ვთქვათ, უფრო ავნების მიმართულებით, ფრონეს ხეობის მიმართულებით მოხშირებული იყო გააქტიურდა სროლები, უფრო იქით. ანუ ცხინვალის თამარაშენი ჩვენ ვიყავით ადმინისტრაცია ქურთაში, ეგრე ვინც არ იცის ქურთაში, ეს ქურთა თამარაშენი აჩაბეთიზე მოაჩაბეთი კეხვი ეს არის ის გზა, სადაც ცხინვალთან 2 კილომეტრია დარჩენილი ცხინვალამდე, იქ ბლოკპოსტი იყო უკვე ცხინვალთან და თამარაშენის ბოლოში. ჩვენი ბლოკპოსტიც და იქ რუსებიც. და გააქტიურდა უფრო ეს სროლები, უფრო ავნე-ფრონეს ხეობის ხარეს. ავნევისკენ. 7 აგვისტოს მე როგორც გაწერილი მქონდა პროგრამულად ჰუმანიტარული ტვირთი წამოვიღე ახალგორში. დავარიგე ჰუმანიტარული ტვირთი და შემდგომში უკვე ვინაიდან უკვე გვიანი იყო, ღამე უკვე საშიში გახდა, იქ წვერიახოთი გადავდიოდით ჩვენ, ანუ ერედვიდან გადავდიოდით შემოვლითი გზით, წვერიახოს გზას ეძახიან, ეს ვინც არ იცის, 10 კილომეტრიანი მონაკვეთია, გადავდიოდით ქურთა თამარაშენში, აჩაბეთში. ანუ იქ სადაც ჩვენი ადმინისტრაცია იყო. და იქ ბლოკპოსტი იყო ერედვის დასაწყისში, ჩვენი ბლოკპოსტი იყო ერთი, ქართველი პოლიცია იდგა და მე უკვე წვერიახოზე სიტყვაც წვერიახო ალბათ იმიტომ იყო ეს ტერმინი, რომ იქ მაღლა წვერზე იყო უკვე რუსული ბლოკპოსტი იყო, რომელიც რო გადავდიოდით, ან მანქანები რაც მოძრაობდა იქ რა, აი გძნობდით, რომ დურბინით გვიყურებდნენ და სურათებს გვიღებდნენ. აი დაფიქსირებული მქონდა რამდენჯერმე ეს ახლა ჩქარა ვერ გაივლიდით, ცუდი გზა იყო და ეს. და ანუ მოგეხსენებათ გვიანი იყო და აღარ გავრისკე რომ იქ ღამე გადავსულიყავ, ერახან ეს ბოლო პერიოდში ძალიან გაახშირდა ეს სროლები.
და ამასობაში კომუნიკაცია მქონდა ხელმძღვანელის მოადგილესთან. თვითონ ბატონ დიმიტრი არ გრძანდებოდა იქ. ახლა ვერ გეტყვით რა დროს დატოვა ხეობა, ახლა სიმართლე გითხრა არ მახსოვს რომელ რიცხვში. მაგრამ ხელმძღვანელის მოადგილე იქ იყო, უშუალოდ ის უწევდა მონიტორინგს იქ სამსახურს და ვეკონტაქტებოდი, რომ ინფორმაცია გამეგო, რა ხდება მან ჩვენთან ხო ამ მშვიდობა, ან რამე ის ბრძანება ხო არ არის, ან რაღაცა ის არაფერი ნორმალურად, რა ვიცი, ყველაფერი კარგად, მე თქვი, კარგი ხვალ ჩამოვარ, ახლა გვიანი აღარ წამოვალ და სამსახური იყო და უნდა 7 რიცხვში ვართ, ხო? ეს 7 რიცხვს მოვლენ. 8-ში დილით მე გადავედი სამსახურში, მოგეხსენებათ, გავიარე ტყვიავი და ტყვიავის სამონტყოფოში რომ შევედი, იმიტომ რომ სამონტყოფოში იყვნენ სამხედროები განთავსებული. და რომ შევედი, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც იყვნენ იქ ფორმებში. კი გამიგვირდა ხლა რიგი არ იყვნენ ოფიცრები და არ იყო ეს ოფიცერთა корпуსი იქა და არც სამხედროები დანაყოფები და ეს ფორმებში რატო იყვნენ იყვნენ სად მიდიხარ ახლა გამოვესაუბრე რაღაც მე თქვი მიდივარ სამსახურში კაცო რა სამსახურში ხო ხედავ რა ხდებოდა ახლა ამასობაში თან ეს უკვე ისტრვიტელი თუ რა ქვიათ ქართულად ბომბდავშენი უკაცრავად უკვე მუშაობდა ასე ვთქვათ მაგრამ მე რატომღაც ეს ბომბდავშენი ახლა სამხედრო არა ვარ და მეგონა ჯერ ჩვენი იმიტომ რომ იქ ცხინვალს უტყავდა და ფიქრობდი ალბათ იქ ეს არის დაახლოებით 12 საათი აგვისტო დღის 12 საათი უკვე 10-ზე დავიძარი თბილისი და დაახლოებით პლუს მინუს ეს 1 საათი ნახევარში 8-ია 8 აგვისტოს ტყვიავში და წავედი უკვე სამსახურში ერედვიდან რომ გადავდიოდი ერთი ცუდად ის მენიშნა რომ ბლოკპოსტი ქართული ბლოკპოსტი იყო მოხსნილი აღარ იყო წვერია ხოზიავედი რუსები იდგნენ ჩაულებრი სურათებს იღებდნენ ისე გადავედი ანუ თლიანად ეს იყო გაჩერებული ეს რაღაცა ისეთი 8 აგვისტოს თვე იყო სიცხეც იყო მაგრამ რაღაც ავის მომასწავლებელში ჩუმერო იტყვიან მართლა ესეთი შეგრძნება დამეუფლა რომ ჩავედი ყველა არავინ გარეთ არ იყო მოსახლეობა სახლებში იყო ჩავედი სამსახურში გავაგრძელეთ ჩაულებრი მუშაობა როგორც წესდარეგია დავიკავეთ ჩვენი კაბინეტები და ჩვენი განრიგი რაც ჰქონდა სამუშაო და ხელმძღვანელის მოადგილესთან ხშირად ჰქონდა მე შეკითხვები ასე ვთქვათ რა ხდება ამ ჩვენ ცაზე იმიტომ რომ ეს ქურთა თამარაშენის ტერიტორიაზე შემოფრინდებოდა ეს ბომბდამშენი ეს რაღაც წრეს არ ტყავდა და ურტყავდა ცხინვალის მიმართულებით უკვე ნაღმებს და კიდე როგორც წეგანო მოგახსენეთ ვიფიქრე ალბათ ჩვენია და იქ ასე ვთქვათ ოსურ დანაყოფებთან აქვთ ეს ისა ბრძოლა ასე ვთქვათ რა და ნუ ტელევიზიით კიდე მოგეხსენება თქვენს კარგად იცით გადაიცემოდა რომ ნუ აკონტროლებთ ცხინვალს გოგოვითი გაიქცა მე ჯავაში რაღაც მშვიდობა ამ ხრივ მშვიდობა იმ ხრივ რომ ასე ვთქვათ სამშვიდობოები გადგნენ არ ჩაერივნენ ამ ჩვენს სპეცოპერაციაში თუ რაც ქვია და ნუ რატომაც გვეგონდა რომ ყველაფერი ნორმალურად შემდგომში მაინც ესე რომ გახშირდა ეს დაბომბები ამ დღის განმავლობაში ხდება ეს 8 აგვისტოს მე ვთხოვე ამ ჩემ თანამშრომლებსაც მეთქვი არავინ აქ ყავთ კაცო აქ ინტერნეტი არ იყო იქ ვინმე სამხედრო ერთი უთხრათ ორი ფთაკ ამ იმას სუს ეხლა მე კი გავიგე ეს მაგრამ იქამდე არ ვიცოდი და მე თქვი რუსულია თუ ქართული კაცო რაღაცა ისეთ ინტენსიურად ტელევიზიით გადმოსცემენ კოკოვითი გაიქცა და იქ ვიღას ესვრიან ცხინვალში და მე გადავრეკეთ რუსები ეს თუნდაც ბუნებრივია უკვე ეს რახან რუსული ქვედანაყოფები და სამხედრო ჩაერთო უკვე იქვე ჩავთვალე მე რომ ეს იყო უკვე ოკუპაცია და დიდი მსხვერპლი ჩვენი ქვეყნისთვის უკვე მივხვდი იმიტომ რომ ტელევიზიები წაცხადებდნენ რომ არ იყო ჩართული რუსულის ჯარები და ასე ვთქვათ მარტო ეს მათი კოკოვითის ეგრეთ წოდებული სამხედროები გვიწევდნენ წინააღმდეგობას რატომაც ესე აცხადებდნენ და რაღაც უკვე დაახლოებით 4-5 საათი იყო საღამოსი ხელმძღვანელის მოადგილე ასე ვთქვათ მითხრა ნუ მიბძანა თუ რა არ უბძანებია ნუ უბრალოდ მითხრა გამყევით თათვირზე მივდივართ უშრობის თათვირზე გორში უბრალოდ ჯერ თამარაშენში მე გავყევი უკან ხოლთან ერთად მეც მაინტერესებდა ძალოვან სტრუქტურებთან შეხვედრა რაღაც ინფორმაცია გამეგო მაინც მათგან იმიტომ რომ ვაკუუმი იყო არავის არ დაურეკია ჩემთვის პირადად მე ამას ხვდები აი მე რაც ნახე რაც მე შევხედე და რაც მე გადამხდა
ეხლა კულისებში სად რა ხდებოდა, ვირას ამბობდა ეს ჭორის დონეზეა, ეს არ პირადად მე და როგორც ეხლა მინისტრის პოზიცია მეკავა, იქ ვიყავი, მიცნობდნენ, ველოდებოდი რომ თუ ანუ ევაკუაციის გეგმა არსებობს, მაშინ ალბათ მეც მეტყვია რომ ადმინისტრაცია ასე ვთქვათ დაცალე და ევაკუაცია მოახდინე და ადგილობრივ მოსახლეობას მიხედავდა ალბათ ევაკუაციას ახორციელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ალბათ და თავდაცვა ჩემი აზრით. და იქ ადგილობრივი მუნიციპალიტეტებს ჩააყენებენ საქმის ყურში და ასე შემდეგ და ნუ მაინც რაღაც ინფორმაციას ველოდებოდი, არ იყო არანაირი ინფორმაცია. ხელმძღვანელის მოადგილეს ვეკითხებოდი, არც მისგან არ იყო არანაირი ინფორმაცია, მეუბნებოდა არ ვიცით რა ხდება. გადმოვედით გორში, მე ანუ გზიდან დაურეკე, რატო შევცვალეთ მეთქი მარშრუტი და არაო გადაიდოო და ის ხდომარი გორშიო და გამოვხევი გორში უკან, ეს იყო დაახლოებით 5-6 საათი აგვისტოს, 8 აგვისტოს. ჩამოვედით ჩოულევრი გორში შევიდა თვითონ შებძანდა სხდომაზე, საბჭოს სხდომაზე, მათი უშუალობის მე არ შევიშვეს. იქ სიტუაცია გორიდან ჩანდა იდეალურად. იბომბებოდა უკვე გორის ტერიტორია, იბომბებოდა უკვე ეს სამხედრო ქვედანაყოფები, აი ტყვიავის მიმართულებით, რაც იყო ჩვენი კოლონები. ფაქტია რომ უკვე ვიყავით ძალიან ცუდ სიტუაციაში. ახლა მე არავის ჩემთვის არც ის უთქვი, არც ხელმძღვანელის მოადგილეს დაველოდო არც არაფერი. ტელეფონები ჯერჯერობით იჭერდა. კიდე გითხარით ინტერნეტი არ იყო. დავრეკე, არ ვიცი ეს რატო მომაფიქრა ეს ხდება ადამიანი ინსტინქტებით რომ უკვე იქცევი, რომ არც მიფიქრი ამაზე, დავრეკე ქურთის ავადმყოფოში. ცოტა ხმამაღალი ტონით ესეთი ალბათ ესე მახსოვს ცოტა ისეთი რომ სასჩქაროთ დაცალეთ ხეობა საჩქარო თუ რამე გაქვთ აპარატურა კომპიუტერი ან ინსტრუმენტები რაც შეიძლება ხელში აიღოთ და შეძლოთ რომ გადაგამოიტანოთ ეხლა ტაფჩანებს და საოპერაციო მაგიდებს და იმაზე არ იყო ლაპარაკი საჩქაროთ დაცალეთ და გადმოდით გორისკენ მანქანები ყავდათ იყო რა ქვია სასტრაფოს მანქანები ყავდათ სამავთყოფოს და პირადი მანქანების და მნიშვნელოვანი ის იყო რომ იქ ადგილობრივები იყვნენ ძირითადად ექიმები და მედპერსონალი ძირითადად ერთი ყავდა მარტო თბილისიდან ჩავიყვანე ანესთეზიოლოგი რომელიც იქ პირველად ოპერაციებს და რაცა გადაუდებელს აკეთებდით და ავტომატურად ეს ადგილობრივი მოსახლეობა გავრცელდა იქ იმიტომ რომ მათი ოჯახის წევრებიც იყვნენ და ეს ეტაპობრივად მოხდა მე მივხვდი უკვე იმ მომენტში არ მიფიქრია გავაფრთხილე ესენი დაცალონ გავაფრთხილე ჩემი თანამშრომლები ვინც იქ იყვნენ დარჩნენ ჩვეულებრივი თანამშრომლები ესენი გავჩქარა დაცალეთ და ვრეკავდი ავნევში ავნევი იყო მაშინ ავნევში გახლდათ ფრონეს ხეობაში გონერი კაპანაძე გახლდათ გამგებელი ბასტა ვრეკავდი მდგომარეობას ვეკითხებოდი ნუ არ გამოდიოდა სიტუაცია რთულად არის მითხრა თითქმის ალყაში ვარ თუ რა ნუ ძალიან ისეთი მქონდა რა და ანუ მთელი დღე ტელეფონი მქონდა რომ აი კონტაქტი მქონოდა მასთან რომ მეგობრობდით ისედაც მაშინაზე და თან მით უმეტეს არის მდგომარეობაში იყო ნუ ეხა მერჩევებს ვეუბნებოდი აქედან რა უნდა მერჩია გორიდან მეთქი იცი ის გზები რაც არის და რაღაცენ დატოვე რა ახლა იქ დაგიჭირონ მოხდებოდა საშინელება იმიტომ რომ მე რუსები რო შემოვიდნენ შემოყვნენ მე მარადიორები და დაიწყეს ძარცვა ხოცვა ჟლეტვა ამ ხალხის იქიდან 71 არის გარდაცვლილი რომელიც გარდაიცვალა არასამხედრო მე ვამბობ რიგითი მოქალაქე ადგილობრივი დარჩნენ ის კატეგორია რამოდენიმე კატეგორია იყო რომელიც მოხუცები იყვნენ და ოჯახის წევრებს არ დაიმორჩილდნენ და არ წამოვიდნენ ძირითადი მასა წამოვიდა ეს მოხდა 8-ში და 9-ში და მე უკვე 9-ში ღამე თუ არ ვწდები შევიდა უკვე იმ რეგიონში ეს რუსი სამხედროები და შეყვნენ მარადიორები და ვინც მოხუცები იყვნენ სამწუხაროდ დახვრიტეს ისე და აი ამ დაბომბვის დროს დაახლოებით კი არა ზუსტად 71 ადამიანი არის დაღუპული რომელიც აღვრიცხეთ მე და შემდგომში მე უკვე მქონდა მათთან კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან და რაღაც ერთჯერად ხმარებოდით ეს რომ არ მომხდარიყო და რაღაც გაფრთხილების დონით იმ 8-ში და 9-ში ფიქრობ რომ მეცხრებს მივიღებდით და მე საბოლოოს დავამთავრებ ამით
თანამშრომლებთანაც მქონია ამაზე საუბარი რა ბუნებრივი ახლა მიტინგები არ მიტარებია მაშინ და არც ტელევიზიით გამოსულ ვარ, მაგრამ თანამშრომლებთანაც მქონია ამაზე საუბარი და განვიხილეთ შიგნით ჩვენს, მეგობრებს, თანამშრომლებს ახლა მოიხსენებათ ამდენი წელი ერთად მუშაობთ და რა მოხდა? რატომ არ იყო ევაკუაციის გეგმა? რატომ არ გახორციელდა ევაკუაცია? ანუ მე დასკვნა ის მქონდა და დღესაც იგივე მაქვს, გაიმეტეს მოსახლეობა საზარბაზნე ხორცად, გაიმეტეს ბუნებრივი ადმინისტრაციის თანამშრომლები, გაიმეტეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და იქ ვინც ფუნქციონირებდა ის რეგიონი მთლიანად პრაქტიკულად გაიმეტეს და ასე ვთქვათ, რომ არ დაეტოვებინათ ესე თვითნებურად, თავისი გადაწყვეტილებით, მე რომ რაღაც არ მეფიქრა, რომ სად დავრეკო რა გავაკეთო. ან რომ მე არ გადმოსულიყავი უშუალობის სხდომაზე არ გამოვყოლოდი და ხელმძღვანელის მოადგილეს ეთქვა, რომ შენ აქ უნდა იყო და მე უნდა წავიდე, ბუნებრივია მეც იქ ვიჯდებოდი იმ პერიოდში, ვერ დავტოვებდი რეგიონს, უბრალოდ ხელმძღვანელი იყო და თან ინტერესი მქონდა გამეგო რა ხდებოდა საბოლოოდ. ეს იყო ის რაც ისევე არც არავისთვის მქონია კომუნიკაცია სიმართლე გითხრათ რომ რაღაც კითხვები ვინ რას მეტყოდა. ეს უფრო ძალოვნებმა იცოდნენ და იმაშინდება ხელისუფლებამ რატომ არ განხორციელდა ევაკუაცია. სამწუხაროდ ეს შეიძლება გითხრათ. მადლობა ბატონო თამაზ. რამდენიმე კითხვა მექნება მე პირადად და შემდეგ წევრები დასვამენ შეკითხვებს. თუ სწორად გავიგე, თქვენ იყავით რა მინისტრის პოზიციაზე, არც ერთხელ მთელი ომის დღეების განმავლობაში, არც ერთხელ თქვენ ოფიციალურად, არც ერთი ზემდგომი პირისგან ადგილზე და არც ერთი პირისგან თბილისიდან, ან სხვა არეალიდან არ მიგიღიათ ინსტრუქცია, რომ თქვენი ადმინისტრაციის ადგილსამყოფელი სოფელი ქურთან მიმდებარე ტერიტორია იყო საფრთხის ქვეშ და რომ უნდა დაგეტოვებინათ იქაურობა. ასეა? დიახ, არავისგან. თქვენ ახსენეთ ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე. ვინ იყო ეს? ვასილ სანევლიძე. თქვენ მას ეკითხებოდით და მანაც არაფერი იცოდა. არ იცოდა, იმიტომ მოვყევი წეღან რომ უშუალობის სხდომაზე მივდივარ და წამიყოლა ასე ვთქვათ, მეც და მითხრა რომ გადავსულიყავი მეც იქ და ალბათ თვითონაც მე აღარ ვკითხე იქ რატო მიდიოდა ვინ დაიბარა, ჯერ ერთი არაკორექტიული იყო იქ შეკითხვაც. მეორეც არც მეტყოდა და იქ რა პასუხი მიიღო, მე უკვე აღარ მქონია კომუნიკაცია, მე ის შიგნით რო შევიდა, აღარ მე წამოვედი მე, ანუ გამოვედი იქიდან და უკვე დავიწყე რეკვები, ასე ვთქვათ. და აი რეკვები, აი სწორედ ეს მაინტერესებს, ოდნავ ბუნდოვანი იყო. თქვენი ხელმძღვანელი მიაცილეთ იმ ადგილამდე, სადაც მას ჰქონდა შეხვედრა, გეგონათ რომ თქვენც იქნებოდით ამ შეხვედრაზე და აღმოჩნდა რომ არ დაგიშვეს და შემდეგ უკვე იწყებთ რეკვას. აი რა ხდება ამ ორ მომენტ შორის, რატომ იწყებთ რეკვას? საიდან გაიგეთ თუ შიგნით სხდომაზე არ იყავით, რომ თქვენივე მოსახლეობა იყო საფრთხის ქვეშ? რუსული ბომბდამშენები უკვე ბომბავდნენ გორს და იბომბა ის გზა იბომბებოდა, ჩანდა აშკარად რომ უკვე აქეთ ბომბავდნენ და ეს ისედაც უკვე გავაცნობიერეთ რომ ეს იყო რუსული. გზაზე რომ მოდიოდით, ხედავდით ამ ყველაფერს? გზაზე რომ მოდიოდით ის რომ გზაზე საბედნიეროდ იმ მომენტში ჩვენ რო ჩავიარეთ ყვიავის გზა, სამხედრო დანაყოფები არ შემხვედრე არ იყო იქ იმ მომენტში მე რო ჩამოვიარე, მაგრამ გორში იდგნენ უკვე და დაიძრნენ თუ რაღაც აი ეს მომენტი იყო სიმართლე გითხრათ, ხა 17 წელი გავიდა ესე კადრი ვერ ამომაქვს თუ იმით ამეხსიერებიდან შეიძლება შეხვდა კიდეც, შეიძლება არც დავაგვირდი. იმეს ხომ არ გაესაუბრეთ თქვათ სხდომის მონაწილეს ან თანხლებ პირებს გორში? არავისთან უბრალოდ ავიღე მე გადაწყვეტილი პირადად მივიღე რომ აქ ხუნდგომა. თქვენ თვითონ მიიღეთ ეს გადაწყვეტილი? რუსული თვითმფრინავები იყო ის და დავრწმუნდი რომ უკვე რუსეთი იყო ჩართული ამ ბრძოლაში. და შეგეშინდათ რომ ის ხალხი არ აი ეს ავტომატურად დამება და არ მიფიქრია ასე ვთქვათ იმ მომენტში სპონტანურად იღებ გადაწყვეტილებს ადამიანი, როდესაც ეს კრიტიკულ სიტუაციაში ვარდება ეს ადამიანი ფსიქიკაზეც არის ეს ფსიქოლოგიაზეც არის.
მაგრამ ეს იყო თქვენი პიროვნული რეაქცია და არა ვთქვათ რაღაცა სახელმწიფოებრივად ან სტრუქტურულად და სისტემურად დაგეგმილი რაღაცა პროცესის ნაწილი. თქვენ როდესაც გააფრთხილეთ მოსახლეობა ბრძანეთ რომ 71 დაიღუპა მიუხედავად ამისა რომელ არეალს გულისხმობთ? დაიღუპნენ დიდი ლიახვის ხეობის ტერიტორიაზეც. აი ეს ციფრი რიცხვი რო თქვით 71 რომელ არეალს ეხება? ახალგორიდან არის ერთი გარდაცვლილი მარტო. აჰა. დანარჩენი დიდი ლიახვის ხეობა, პატარა ლიახვის ხეობა და ფრონეს ხეობა. კი ბატონო. ეს სამი ხეობა ძირთად ეს 71-70 ეს ის კატეგორია ვინც უარი თქვა გამოსვლაზე ან ვერ შეძლო ფიზიკურად. ან ვერ შეძლო ან უარი თქვა. ან უარი თქვა. და თქვენი ინფორმაციით ისინი და ბომბვის დროს დაიღუპნენ თუ დაიხრიდნენ? ანუ მე გეტყვით მე შემდგომში 2008 წლის მე უკვე აგვისტოს უბრალოდ მე ასე ვთქვათ პროგრამები შევიმუშავეთ და დავიწყე ასე ვთქვათ ჩამოვლა ოჯახებში აქ ვინ იყო ვის გარდაიცვალა ეს ვეძებდი რამდენი გარდაიცვალა და რა მოხდა და ეს ასე ვთქვათ თანამშრომლებთან ერთად ზოგისად განსახლდა ზოგისად ყველა თითქმის ახლა ხეობა არ არის დიდი და ის რეგიონი მაინც და ყველა ერთმანეთს იცნობს ასე თუ ისე და ვიცი რომ იმისი დედა დაიღუპა იმის მე ის გვეტყოდა რომ აი ისიც ანუ ესე მოვიარეთ და გარდაცვალების მოწმობები ასე ვთქვათ ასლები მქონდა მათი და ერთჯერად დახმარებებს უწევდი რაც შეგვეძლო ჩვენი ბიუჯეტის ფარგლებში ამ ხალხს ამ გარდაცვლილ ოჯახებს და გარდაცვალების მოწმობებში იყო მითითებული იქნა დახურეტილი იქნა დამობიშეკი და გარდაცვლილი თვითონ მოწმობებში იყო ახლა სიმართლე გითხრათ ეს მოწმობები გაიცალბათ აქეთ მაგრამ უკვე აქეთ რო გამოვიდნენ ოჯახის წევრები მაგრამ ძირითადად მაინც იმათი იცოდნენ დიახ მიზეზი იცოდნენ და აი აქედან იყო ზოგი დამობიშეკი და ზოგი დახურეტილი და ზოგი იყო ერთი მახსოვს რამოდენიმე შემთხვევაში ჩამოგჩვალიც კი ანუ ჩამოკიდებული იყო ოჯახის წევრები ბატონო თამაზ თქვენ ახსენეთ ის სოფლები სადაც რომ ვიყავი გადავადგილდებოდიო მოგვითხრობდით სადაც დღეს ვეღარ შედიხართ ხომ არ გაქვთ ადმინისტრაციაში ან თქვენ თუ არ გაქვთ შესაბამის სამსახურებს როგორც ხელმძღვანელმა რომ ვთხოვოთ რომ მოგვიანებით მოგვაწოდონ ან თუ იცით დღეს გითხარით აგვისტოს ომამდე 90-იანი წლები და სხვა აბედითი პერიოდები აქვს ჩვენს ქვეყანას გავლილი დღეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. რამდენი სოფელი დარჩა იქით მხარეს ოკუპირებული და აგვისტოს ომის მერე რამდენად გაიზარდა ეს მაჩვენებელი? სტატისტიკას აწარმოებთ თქვენ? კი, მე მაქვს ეს ელექტრონულად და შემდგომში მეტყვით მეილზე გადმოგზავნი, ზეპირად გეტყვით რაც ავრიცხეთ ჩვენ ამაზე ვიმუშავეთ, იმიტომ რომ რთული რა არის, იცით, იყო ზოგი ნასოფლარი, ასე ვთქვათ და სოფლის სტატუსი აღარ ქონდა ეს ადრევე. ზოგი აღწერაში ჩაწერეს მაინც, ზოგი იყო სოფელი და იქ იყო უბანიც. ანუ ის სოფელიც ჩაწერეს და იმ უბნის სახელით სოფლად, ანუ ცოტა გაბევრდა და ჩვენ გავიარეთ თითოეულ მუნიციპალიტეტებთან ეს საკითხები, ვინც ადგილობრივები იყვნენ და მაქსიმალურად სწორედ რომ დაგვეთვალა ასე ვთქვათ 363 არის 90-იანი წლებიდან 2008 წლამდე დაკარგული მთლიანად ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე და 111 არის უკვე 2008 წლის მერე სოფელი დაკარგული. უფრო მეტი რაოდენობა არის ახალგორის და ახალგორის მხრივ დაგვჭირდა ცოტა ხანგრძლივი მუშაობა თვითონ ახალგორის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, რომელიც ადგილობრივები არიან, წეროვანში ზიან, მათთან მქონდა უშუალოდ ეს აი ესე კომისიასავით გააკეთეს და თითოეულ სოფელს გავდიოდით სახელებით და იმით. და საერთოდ ჯამში 111 არის 2008 წლის მერე დაკარგული. 111-ით მეტი სოფელი და დასახლებული პუნქტი დაკარგა საქართველოს ამომის შედეგად. და ყველას დიდი იმედი გვაქვს რომ ეს არის დროებით. ბატონ წევრებს თუ აქვთ კითხვები, ბატონი ალეკო, ბატონი ილია, ბატონი გურამი, ბატონი პაატი. მადლობა ბატონ თამაზ, თქვენ ძირითადად ნაუმწურავად ისაუბრეთ
ის რაც თქვენ იცით და რაც თქვენ გადახდათ თავს. მე მაინტერესებს მაშინ ადმინისტრაციის ხელმძღვანელს თქვენ ვერ უკავშირდებოდით და როდემდე გაგრძელდა ეს ვერ დაკავშირება, იმიტომ რომ პრაქტიკულად თქვენ წარმოადგენთ ადმინისტრაციას და ხდებოდა ესეთი უბედურება და საშინელება და რა ხდებოდა თქვენთან შიგნით ადმინისტრაციაში? ანუ როგორც აღარ მოგახსენეთ დაახლოებით 7 აგვისტოში რომ 7 აგვისტოს უკვე ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იქ არ იმყოფებოდა. 4-ში და 5-ში იყო თუ რა აღარ მახსოვს, ეხლა არ მინდა რომ ტყუილი გამომივიდეს, სიმართლე გითხრათ 17 წელი გავიდა იმის მერე და არ მქონდა და თავარი ის არის რომ კომუნიკაცია არ მქონდა. ანუ ალბათ არ იყო. და ხელმძღვანელის მოადგილე რახან იყო, ეს იყო საკმარისი მხრივ რომ შემდგომში როდის ქონდა? და შემდგომში გეტყვით უკვე 8-ში გამოვედა 9-ში უკვე და 10-ში ჩვენ სათაო უბრალოდ ოფისი ქონდა, ეგრეთ წოდებული ჭადრაკის სასახლის ტერიტორიაზე ქონდა ოფისი. ომამდეც იყო ესეთი ოფისი იყო, რაღაც 3 ოთახი იყო ოფისში და პარასკევობით ჩამოვდიოდი ხოლმე და ანუ უკვე 90-იან წლებიდან დევნილებს, ცხინვალიდან პირველ დევნილებს ასე ვთქვათ, შეხვედრა მქონდა ხოლმე თბილისში, იმიტომ რომ ესენ ძირითადად თბილისში და გორში არიან განთავსებული პირველ დევნილებს ვიზახი, მაშინ დევნილები არ იყვნენ. და პარასკევით იქ მქონდა ხოლმე შეხვედრა, მათ ვიღებდი პრობლემებზე და ასე შემდეგ. და იქ გამოვცხადი მეორე დღეს და იქ ვნახე. სიმართლე გითხრათ, რა ვიცი, ახლა ცხინვალიდან არის ეს კაცი მთლიანად განადგურებული იყო, მე ვერც ვკითხე, არც ვკითხე, არც დაუშვი ჩემ თავში ის რომ დაკითხვები დამეწყო, ზოგადი ჭირი დაგვაწყდა თავს და ყველას ერთნაირად ის აბა იქ რატო არ იყავი, ანუ ევაკუაცია რატო ის, რა ვიცი, სიმართლე გითხრათ, არ მიკითხია არაფერი. არც თვითონ მქონია ამაზე საუბარი. თქვენ არანაირი ინფორმაცია, არანაირი კოორდინაციაში არ იყავით არავისთან. არა, სამწუხაროდ არა. კარგით, თქვენ თითქმის დღესაც იგივე საქმეს ემსახურებით და რო შევადაროთ ჩვენ ის პერიოდი, როდესაც თქვენ ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი იყავით და ახორციელებდით გარკვეული სახის ჰუმანიტარულ ღონისძიებებს. დღეს როგორ არის ეს მდგომარეობა ჩვენ მოწმე ოსებთან და ოსტატთან და რა ურთიერთობებია არსებობს და როგორია მათი დამოკიდებულება, როგორია მოლოდინის, რა თქმა უნდა, რისი თქმის შესაძლებლობას თქვენ გაქვთ და როგორია ამ სტატისტიკა გითხრათ. ანუ დაახლოებით 300-მდე 2007-დან 2008 წლის აგვისტომდე 300-მდე პაციენტი იყო გადმოსული უკვე ოკუპირებული ცხინვალიდან, რომელსაც უმკურნალით. კონკრეტულად მოდიოდნენ პირადად ადმინისტრაციაში შეხვედრაზე, მოგეხსენებათ ინტერნეტი არ იყო ახლა ელექტრონულად კი გამოაგზავნეს ადამიანის საფუძველს. პირადად მოდიოდნენ ჩემთან ოკუპირებული ცხინვალიდან, ასე ვთქვათ, მოსახლეობა დახმარებას. დაახლოებით ომამდე 300-მდე პაციენტს უმკურნალეთ თბილისის სხვა კლინიკებში. და ნუ კლინიკებმაც ხო არ იცოდნენ, მოუყვებოდით ხანთანამშრომლებს ვაგზავნიდით, ჩავისვავდით, ჩამოვიყვანდით, იქ ხეშეკულებას უდევდით, ერთჯერად ხეშეკულებას გადარიცხვისთან დაკავშირებით, რომ სერვისები მიეღოთ მათ უფასოდ და რაღაცა და ნუ აი ამ ხრივ ვიყავით ჩართულები. 2008 წლის მერე 2011 წლამდე არც ერთი პაციენტი აღარ გამოსულა სამკურნალოდ ოკუპირებული ცხინვალიდან. 2011-ში უკვე იყო 20 პაციენტი გადმოვიდა და ამაში ჩართული იყო უკვე წითელი ჯვარი ევაკუაციის მხრივ. გადაუდებელი შემთხვევები გადმოყავდა წითელ ჯვარს, რომელიც მიკავშირდებოდა მე ჯანდაცვის სამინისტროს რომ რეანიმობილი გაეგზავნა გადაუდებელ პაციენტებთან დაკავშირებით. და აი ესეთი სქემით გადმოყავდა და იმატა და 2016-ში თუ 2017-ში უკვე 700-მდე პაციენტი იყო, ნუ ეს აღრიცხული მაქვს გადმოსული და უკვე იმის მერე შეზღუდვეს გეგმიური პაციენტების გადმოყვანა ცხინვალიდან. ანუ აღარ უშვებდნენ ისეთ გეგმიურ გადაუდებელი მწვავე შემთხვევები, ემერჯენსი, ვისაც ესაჭიროება. ესეთი პაციენტების ნებართვას აძლევენ გადმოყვანის და დაახლოებით 300-დან 400 ფარგლებში გადმოდის ყოველწელს ეს პაციენტები სამკურნალოდ. ჩვენ აქ პლუს კიდევ ადმინისტრაციას გვაქვს ბინა, ასე ვთქვათ, ნაქირავები, სასტუმროს ტიპის, სადაც ხდება მათი განთავსება, მათი წარმომადგენლების, ანუ ოჯახის წევრი მოყვება ზოგს და ის პაციენტი რეანიმაციაში წევს გადაუდებელი, რომ გაჩერდეს სადმე, სასტუმრო ძვირია რაღაც. აი ეს ხელშეწყობა გვაქვს და ანუ ეს რა თქმა უნდა დადებითად მუშაობს ძალიან კარგად.
შერიგების ურთიერთობის აღდგენის გაცნობის, ასე ვთქვათ, ქართული საზოგადოების, იმიტომ რომ კონტაქტები აღარ არის, ხო, მოგეხსენებათ თან ბევრი რო გადმოდის, ახლა ბევრს ხვდები, მოდიან ჩემთან პირადად საუბრობენ, ახლა ტელეფონზე სულ კონტაქტი მაქვს. აქ თქონე სრული რომ შეიძლება რომ ბინაში და უშუალოდ თქვენ სასტუმროში არ დავრჩე და ნათესავებთან წავალ არ მინახია წლებია და კი კაცო და სინაცადი დავალდებულო არ არის აქ ჩემ ბინაში იყოთ მე გთავაზობ და თუ გნებავთ სხვაგან წაბრძანდით და რაღაცა და ანუ ეს ხალხი აქეთ ურებ რო გადმოდის და პაციენტს მოყვებიან, პაციენტი კლინიკაში მკურნალობს, მის თანხლები პირები, ნუ ნათესავებს დახულობენ და აქ ეს ურთიერთობები ჩვენ საზოგადოებასთან ეს ძალიან კარგად მუშაობს ამ ხრივ. და მე მადლობა ვინა კიდევ უთხრა ჩვენს მედპერსონალს. მართლაც აი ვაშკაცურად და ისეთი კარგად ასე ვთქვათ აქცევენ ყურადღებას ამ ოკუპირებული პაციენტებს, გადმოსულებს რა. დიახ. მადლობა ბატონ თამაზ. ძალიან საინტერესოა ყველაფრის მოსმენა და მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებამ ციცოდეს ამ პერიოდში რაები მოხდა. მე მაქვს რამდენიმე კითხვა. თქვენი თანამშრომლების რაოდენობა რა იყო მაშინ, რამდენი თანამშრომელი იყო და ეს თანამშრომლები ადგილობრივები იყვნენ, მათი ოჯახის წევრები, როგორ იყვნენ გაფრთხილებული, საერთოდ იყვნენ თუ არა გაფრთხილებული ან მათი ოჯახის წევრებმა ხო არ დაკარგეს ხო არ გარდაიცვალა ვინმე ან ხო არ ჩარჩა ვერ მოასწრო გამოსვლა ეს ერთი კითხვა მაქვს. მეორე მაინტერესებს თქვენს კოლეგებთან იქით ამ მხარეს თუ გაქვთ ურთიერთობა და როგორც ხვდები იმათმა უფრო ადრე იცოდნენ და ევაკუაცია იმათმა უფრო ადრე დაიწყეს და ქონდათ თუ არა კონტაქტი თქვენთან იმათ იქით ამ მხრიდან რომ ჩვენთან ესეთი რაღაცა ხდება და რაღაცა ხო არ გაუზიარებიათ მსგავსი ინფორმაცია. Ну, ეს ბატონ ალექსანდრემ დასვა ის კითხვა, რომელიც მე სამე კითხვა მქონდა. მადლობა. ანუ რაც შეეხება თანამშრომლებს 400-მდე თანამშრომელი იყო ზუსტად ხაჯანდაცოს ხელმძღვანელობით და ახლა კადრები ის არის უფრო ეგ იმ პერიოდში. მაგას შემიძლია მე გავიგო გეტყვით. 400-მდე თანამშრომელი იყო და ძირითადად 90% იყო ადგილობრივი. ან ადგილობრივი როგორ? ან პირველი დევნილი, რომელიც ცხინვალი დაიკარგა 90-იან წლებში და ის პირველი დევნილები, რომლებიც ზოგი გორში ცხოვრობდა და ზოგი თბილისში, ან ის ხალხი დაბრუნდა და აი ქურთაში დაიწყეს სამსახური ზოგი მინისტრის პოზიციაზე, ზოგი მოადგილის და სხვადასხვა ასე ვთქვათ თანამდებობას და ძირითადად იყვნენ ადგილობრივები. როგორც მე მახსენდება მათი ოჯახის წევრები არ გარდაცვლილებიდან ესეთ რაღაცა ვერ ვიხსენებ და 2009 წელს უკვე მოხდა დიდი რეორგანიზაცია აქეთ რო გადმოვიდნენ და სხვათა შორის მეც მქონდა დიდი პრეტენზია იმისი რომ ეს ხალხი დევნილი ხალხია და კიდევ რეორგანიზაცია და სამსახურიდან უშვებთ სახლები არ აქვთ ეს იყო სიმართლე გითხრათ მეორე ასე ვთქვათ ამ ხალხის ხო განადგურებასა ვითხოვ სამსახურის დღეს და მithumetes გინა დღეს და გინა მაშინ ადამიანს სამსახურს დაკარგავს ეს თული და ცუდია და სამსახურს მოხდა მათი შემცირება ეს რეორგანიზაცია სამინისტროდან მოდიოდა და საიდან იყო ხელმძღვანელი ვისგან იღებდა დირექტივებს ეს პირადად იტყვის ალბათ მე ხლა ამაზე არც მიკითხია და ვერც ვკითხავდი რეორგანიზაცია ხელმძღვანელში ბატონ დიმიტრი სანამოკლოევს გულისხმობთ კი ხო იმიტომ რომ მე პირადად შევედი სიმართლე გითხრათ ახლა თავისქება არ გამომივიდეს ის რაც არის სიმართლეს ვამბობ შევედი მე ვთქვი თუ ესეთი ორგანიზაცია მიდის მე თბილისელი ვარ კაცო დევნილი არა ვარ და მე წავალ მაშინ ამ პოზიციიდან და დევნილების თემა მაინც მაქსიმალურად შევინარჩუნოთ სამსახურში თქვენ ჩემი აზრია თქო ეს ну რა თქმა უნდა უარი მივიღე აქ მე ჩემი შეთავაზებით არ დამაკმაყოფილე ასე ვთქვათ სიტყვერად უთხარი ან მაშინ მეთქი შევინარჩუნოთ ეს კონტინგენტი წოდვა ეს ხალხი ეს აზრი ყოველთვის ჰქონდა მაშინაც და ის მაგრამ ნუ მოხდა ესე რაც მოხდა შემცირდეს არ გაითვალისწინეს ეს ხო ნუ არა რა თქმა უნდა დაახლოებით 300-მდე თანამშრომელი შემცირდა კარგი თუ ბატონო პატა თქვენ ხომ არ გსურთ კითხვის დასმა ბატონი გურამი და ბატონო სოზარ თქვენ
ბატონი გურამი, ბატონი სოზარი და შემდეგ აღარ მოგაცდეთ. თქვენ 2004-დან თქვით ხომ მუშაობთ? 7-დან 2007-დან. მაგ დროს ახალგორის რაიონი უკვე გამოყოფილი იყო და მცხეთა-მთიანეთის რეგიონიდან. კი. და იყო დაგვიქვემდებარე ეს ბატონო გურამ ადმინისტრაციას. თქვენ რომ მიხედვით უკვე იყო განხორციელებული. კი. და აი რა პოზიცია გქონდათ ამასთან დაკავშირებით? ან თქვენამდე რო იყო ხო არ მოგიკითხავთ რომ რამდენად მიესალმებოდნენ ამ ფაქტს რომ მცხეთა-მთიანეთიდან გამოყვება ეს დაუქვემდებარეს და ან საერთოდ რა მიდგომები იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამას მე სამწუხაროდ რა შედეგებიც მოყვა ჩვენ ნახეთ რომ სამწუხაროდ მოხდა ზუსტად იმ მოცემულობაში რაც 2008 წლის ომის შედეგებმა მოგვიტანა. ეს ერთი კითხვა და მეორე თქვენ თქვით აღარ გაგაჩერეთ უბრალოდ 7-8 აგვისტოს მოვლენები 7-ში თქვით რომ პრინციპში არაფერი ისეთი არ ხდებოდა. ანუ 8 აგვისტოდან თქვენ სამსახურშიც კი იყავით. ანუ ესეთი მასიური მასობრივი სამხედრო ოპერაციები არ იყო. 8-ში დაიწყო უკვე მერე შუადღის შემდგომ მიხვდით რომ რუსეთის სამხედრო თვითმფრინავები იყო და ანუ 7-ში რეალურად არაფერი ისეთი არ ხდებოდა, იმიტომ რომ ეს ხშირად არის ხოლმე კამათის საგანი, თქვათ იქ 7-ში მოხდა თუ 8-ში მოხდა რეალურად დაწყება ამ სამხედრო ოპერაციების. აი მეორე კითხვა ეგ იქნება. კი ბატონო. მადლობთ. რაც შეეხება ახალგორის ასე ვთქვათ ადმინისტრაციულ ერთეულში გაერთიანებას სიმართლე გითხრათ მე კითხვა არ გამჩენია სამწუხაროდ არც მიფიქრია რაც სიმართლე იმას ვამბობ უბრალოდ ადგილობრივებს რა რეაგირება ქონდათ ესეც არ მიგძვნია იმიტომ რომ იქაც ჩავდიოდია ჰუმანიტარული ტვირთი ჩამქონდა აქციებს ვატარებდით ექიმები ჩამყავდა და ნუ ძალიან ისეთი პირიქით მაყოფილები იყვნენ ესაჭიროებათ სამედიცინო სერვისები რო ჭირდებოდათ ეგენიც იღებდნენ ჩვეულებრივ იმიტომ რომ ორქის ტერიტორია ხო არ იცით ვისი გადაწყვეტილება იყო ესო რაღაც ხო არ გქონდათ საუბარი მაგას არა არც ვერ გეტყვით ვერ გეტყვით იმიტომ რომ როცა შეიქმნა ადმინისტრაცია მაშინ და ესეთ სახელწოდები ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე დროებით ერთეულის ადმინისტრაცია თუ რაღაც ესეთი დიდი განმარტება აქვს სიტყვები ცოტა ესეა და რომ ეს რო შეიქმნა ალბათ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი და მიიყვნენ და მიაყოლეს ეს ახალგორიც ბუნებრივია ალბათ ესე გადაწყვიტა მაშინდელმა ხელისუფლებამ მათმა დაარქვეს ეს სახელი ასე ვთქვათ გამოყვეს ყოფილი ავტონომიური ოლქის თუმცა ზუსტად გამსახურდიო დროს ეს გაუქმდა ოლქი და იყო გადანაწილებული ასე ვთქვათ სხვადასხვა რეგიონებს განაწილეს მეორე კითხვა იყო ხო ნუ 7-ის თემა და ეს ურის თემა რაც გითხარით ფაქტია რომ ფიზიკურად ვერ გადავიდოდი 8-ში უკან რომ ყოფილიყო ესეთი მასიური დაბომბები და ესეთი გართულებული სიტუაცია იმიტომ რომ 8-ში ქურთაში თამარაშეში ჩავედი ჩვეულებრივ ხალხი ადგილზე იყო არანაირი არავინ ქვედანაყოფები არ იყო არც რუსული და არც ჩვენი ტექნიკაც არ იყო იქ და უკვე 8-ში საღამოს გაძლიერდა უკვე ეს უკვე რომ გადმოსული ვიყავი და გააქტიურდა ეს საათობრივად გართულდა ეს მდგომარეობა უკვე ამწუხაროდ ესე იყო პრინციპში ბატონმა გურამმა რას თქვენ მოვიკითხავს გავაგრძელებ თქვენც ახსენეთ და კარგად ვიცით რომ გააუქმა მაშინდელმა პირველმა პარლამენტმა საავტონომიური ოლქი და შესაბამისად ის რაიონების რაც იყო თქვა ჯავის რაიონი, ზნაურის რაიონი, ცხინვალის რაიონი რაღაცნაირად გადანაწილდა საზღვრები შეიცვალა ზოგი გორის ნაწილი გახდა ზოგი თქვა იქით ხაშურის, ქარელის და ასე შემდეგ. პრაქტიკულად 2006 წელს სააკაშვილმა ყოფილი კი დაარქვა, მაგრამ მოახდინა აღდგენა იმ საზღვრების, რაშიც ავტონომიური ოლქი ფუნქციონირებდა. ის სამი რაიონი გაყოფილი იყო, მეოთხე ახალგორი შედიოდა მცხეთა-მთიანეთის ადმინისტრაციაში, აქედან გამოიყვანა და შეიყვანა ისევ აი ამ აღდგენილ ოლქში. პრაქტიკულად ამით, რა ვიცი, ესეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ მოხაზა ის საზღვარი, სადაც შემდეგ უნდა დამდგარიყო საოკუპაციო ჯარი. ეხლა იმას კი არ ვამბობ, რომ თქვათ, ეს რო არ მომხდარიყო და 2008 წლის ომი თუ მაინც მოხდებოდა
იმავე საზღვრებს არ ხაზავდნენ, მაგრამ რეალურად მოახდინა აი ამის ლეგიტიმაციასავით, რაღაცნაირად თითქოს დამატებითი საბუთი მისცა ხელში. მე ესე მეჩვენება და თქვენგან როგორ ჩანს, თქვენი იგივე ადმინისტრაციის თვალსაჩინით როგორ ჩანდა ეს? გეთანხმებით ბატონო სოზარ, აი რასაც თქვენ საუბრობთ, ერთი გადმოსახედიდან ერთ სფეროში მოაქცია და ოკუპაცია რომ მოხდა, გაუმარტივდათ ამ ასე ვთქვათ, ამ ოკუპაცია ამ ტერიტორიის და გასაგებია, მაგრამ მეორე მხრივის თუ ახლა ოკუპაცია საკითხი დადგებოდა და გინდაც ეს ყოფილი სამხედრო ატომური ოლქი არ დაერქმევა და იქ საომარი მოქმედებები დაიწყებოდა, ბუნებრივია ის საოკუპაციო რეჟიმი ჩემი აზრით იგივეს განახორციელებდა, როგორც დღეს იძახიან, ახლა ჯენები. ნუ ახლა ესე იგივე უბრალოდ რაღაცა იურიდიულად მაინც ის მისცა რაღაცა და მეტი ლეგიტიმაცია მისცა თითქოს ამ ოკუპაციას რა, საბუთი. უბრალოდ აი მაგალითად ჟენევის ფორმატში შეხვედრებზე როცა ვართ, ანუ ესეთი საკითხი რო დგება შესრულება და უშუალოდ მედვედევის სარკოზის რუსების მიერ რომ ეს შესრულდეს ეს მათი ხელმოწერა დოკუმენტის. ყოველთვის აქვთ ეს საუბარი მათ რომ ჩვენ ვართ საქართველოს ტერიტორიაზე არ ვართ, ჩვენ ვართ სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. ანუ სხვა სახელმწიფოს ტერიტორიაზე ვდგავართ. ეს არის რა. მადლობა წევრებს თუ აქვთ დამატებითი კითხვები. თუ არ არის შეკითხვები, ბატონო თამაზ, ჩვენ თხოვნა იქნებოდა რომ ეს სტატისტიკური ინფორმაცია დაღუპულების, დახვრეტილების, ვინც იქ ჩარჩა, იმიტომ რომ არ არსებობდა არავითარი ინსტრუქცია, არავინ არავის არ უთხრა ოფიციალურად, რომ საფრთხეა. და ადამიანები, მათ შორის მინისტრებიც კი, როგორც თქვენ ბრძანდებოდით, აბსოლუტურად ბედის ანაბარად იყვნენ მიტოვებულები. ეს დაღუპულთა სტატისტიკა რომ მოგვაწოდოთ, ვინაიდან ბრძანეთ რომ ეს გაქვთ ადმინისტრაციაში ოფიციალურად დაცული და ასევე აგვისტოს ომამდე და აგვისტოს ომის შემდეგ მოცემულ არეალში, რომელიც თქვენ ადმინისტრაციის ფარგლებში გექვემდებარებათ, ამ არეალში დანაკარგების შესახებ, მათ შორის სოფლების რაოდენობა. და თუ გაქვთ ინფორმაცია ქონებრივ დანაკარგებზეც, ყველანაირი სტატისტიკა იქნებ წარმოადგინოთ. თუ არა გაქვთ, გასაგებია რომ არ არის დაცული. უბრალოდ ქონებაში შედის უძრავი ქონება, სახლები დაკარგეს და ანუ ეს განადგურდა. კი ბატონო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. ნახვამდის.